ახლა მივდივართ ბუების სანახავად. დიახ, სწორედ გაიგეთ, რაც თქვი, მივდივართ იმ ადგილას, სადაც ცხოვრობენ ბუები. ვნახოთ, იმედი გვაქვს, რომ დაგხვდებიან და შევძლებთ მათ ნახვას. ეხლა ვართ ჩვენ გრემში და მივდივართ ბეღელის ბუს სანახავად. ბეღელის ბუს ბუხრინწასაც უწოდებენ. ეს სახეობა საქართველოში გასულ საუკუნეებში არ გვხვდებოდა. 2004 წელს შემთხვევით ერთ-ერთი ოჯახის სხვენში აღმოაჩინეს. ერთ-ერთმა ჩვენმა მეგობარმა, კონკრეტულად ლევან რუსიშვილმა, თავისი სტუდენტისგან მიიღო ინფორმაცია, რომ მათ სხვენში, სამეგრელოს რომელიღაც სოფელში ცხოვრობდნენ გველები. ეს ადამიანი ბიოლოგია და რატომ ფიქრობთ, რომ გველები სხვენში ცხოვრობენო? მან სტუდენტმა უთხრა, რომ სისინებენო და ბუხრინწები გამოსცემენ ბუხრინწის ბარტყები, შულები ამ ესეთ ხმას. შემდგომ იყო ზურა ჯავახიშვილი, რომელიც ფრინველებს სწავლობს დღესაც საქართველოში და ჩავიდა და ნამდვილად აღმოჩნდა ჩვენი ბუხრინწა. ბუხრინწა სავარაუდოდ ევროპიდან შემოვიდა და ამის შემდეგ მასზე დაკვირვებაც დაიწყეს. ეს კადრებიც საქართველოში ფოტოხაფანგითაა გადაღებული. ახლა უკვე ბუხრინწა იგივე ბეღელის ბუ მთელ საქართველოში გვხვდება. გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზი ფრინველია, ის სოფლის მეურნეობაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. თავის ქალა. ეს არის მღრღნელების ნარჩენები, ეშვები, კბილები. Like extra money or something. So for instance, this is the lower jaw. ეს არის ასე ვთქვათ მღრღნელების, თაგვების ნარჩენები. ბუხრინწა ჭამს მღრღნელებს, თუმცა ვერ ინელებს ძვლებს და ბეწვს და ამ ნარჩენებს უკან იღებს. ეს სწორედ ბუს ნაჭამი ძვლები და ბეწვია. სწორედ ამიტომ ეს ფრინველები ფერმერებისთვის და სოფლის მეურნეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მღრღნელები მოსავალს ანადგურებენ, ბუხრინწა კი მათ ჭამს. ერთი ბუების ოჯახი, რომელიც მაგალითად ცხოვრობენ აი ამ ფანჯარაში, ხა ჩვენ ვიცით და 6-7 ბარტყი ყავს. ამ ერთი ბუდობის განმავლობაში ახლობით 3000-დან 5000-მდე მღრღნელს მოიხმარენ. მკვლევრები ამბობენ, რომ ბუხრინწების დახმარებით პესტიციდების რაოდენობის შემცირება და ჯანსაღი პროდუქტის მიღებაა შესაძლებელი. შევამციროთ და გავანახევროთ, თქვათ, იმ პესტიციდების რაოდენობა, რასაც დღეს ვიყენებთ საქართველოში. ფერმერები იღებენ უშუალოდ სარგებელს, იმიტომ რომ პესტიციდები რიგ შემთხვევაში საკმაოდ ძვირი ღირს. გარდა ამის, ეს ხელს უწყობს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტის წარმოებას. ბუხრინწების საცხოვრებელი ბეღელი სხვენი ან მიტოვებული შენობებია. ისინი მინდორთან, სასოფლო სამეურნეო მიწისნაკვეთთან ახლოს ცხოვრობენ, სადაც მღრღნელებზე ნადირობა შეიძლება. გრემიდან ახლა მივდივართ ალავერდში, აქ ვნახეთ ბუნებრივი ბუდე და ალავერდში, როგორც გვითხრეს, არის ხელოვნურად მოწყობილი ბუდეები, სადაც ცხოვრობენ ეს ბუხრინწები. ბუნებრივი საცხოვრებლის პარალელურად ბუხრინწებს ხელოვნურ ბუდეებს უწყობენ. ისინი შეიძლება მოთავსდნენ ხეზე, ბეღელში ან ბოძებზე. როგორც აგვიხსნეს, ხელოვნურად დაყენებული ბუდეების 70% პირველივე წელს ბუხრინწების საცხოვრებელი ხდება. შვეიცარიიდან ვარ. ბიოლოგიის პროფესორი და 40 წელია ბუხრინწებს ვსწავლობ. ფერმერებთან ერთად ვმუშაობთ. ფერმებში ვაყენებთ ასეთ ბუდეებს სპეციალურ ბოძებზე. უნდა იყოს მიწიდან საკმაოდ მაღლა, რომ სიწყნარეში და სიმშვიდეში იყვნენ ბუხრინწები. მე ისრაელიდან ვარ და 44 წელია ბუხრინწებს ვსწავლობ. ისრაელში რამდენიმე ხელოვნური ბუდით დავიწყეთ და ახლა 5000 ბუდე გვაქვს. მათი დახმარებით ფერმერებმა შეწყვიტეს პესტიციდების გამოყენება. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ბუხრინწებს მღრღნელების წინააღმდეგ უკვე 10 წლეულებია იყენებენ. სწორედ 20 ასეთი ქვეყნის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ საქართველოში, რომლებმაც ადგილობრივ მკვლევრებს გამოცდილება გაუზიარეს. მიტოვებული შენობები, ძველი ეკლესიები ბუებს გადარჩენაში ეხმარება. დიახ, მართალია ისინი ტოვებენ ჭუჭყს, ნარჩენებს, თუმცა უნდა გვესმოდეს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფრინველი, რამდენად მნიშვნელოვანია მათი როლი ფერმებსა და სოფლის მეურნეობაში. ყველამ უნდა გაითვალისწინოს ეს და განსაკუთრებით ფერმერებმა უნდა იცოდნენ ამ ფრინველის მნიშვნელობა. როდესაც ფერმერები ამას გაიგებენ და თავიანთი თვალით ნახავენ, რამდენად კარგია მათ ფერმაში, თუნდაც სულ მცირე რამოდენიმე წვილი ბეღელის ბუს ყოლა მღრღნელების შესამცირებლად. ანუ თვითონ გახდებიან სტუმართმოყვარეები
ბეღელის ბუს ბუხრინწას მიმართ და მაგას ვამბობდი რომ თვითონ გაუღებენ კარს, თვითონ დაუდგავენ არა ჩვენ იმ ხელოვნურ ბუდებს. ბეღელის ბუ წელიწადში 2-ჯერ ან 3-ჯერ მრავლდება, თითო ბუდობისას კი 5-7 ბარტყი ხავთ. რაოდენობის სწრაფად ზრდის გამო იზრდება მათ მიერ მონადირებული მღრღნელების რაოდენობაც, რაც საბოლოოდ მოსავალზე და ფერმერების მიერ გამოყენებული პესტიციდების რაოდენობაზე აისახება.